საქართველოში საგარეო ვაჭრობის წლიურმა ბრუნვამ იანვარ-სექტემბერში 7 მილიარდ 63 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებთან 2 მილიარდ 318 მილიონი დოლარი და ესეთეს ქვეყნებში კი 2 მილიარდ 25 მილიონი. ასეთია საქსტატის მონაცემები. სტატისტიკის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, წინა წლის ამავე პერიოდის მონაცემებთან შედარებით წლიური ბრუნვა 13%-ით ნაკლებია. ეკონომისტი პაატა აროშიძე ქვეყნის საგარეო ვაჭრობის შემცირებას ნედლეულის ექსპორტს უკავშირებს. მისი თქმით, საქართველოდან მხოლოდ ნედლეული გააქვთ დამზადებული პროდუქცია არ იწარმოება, რაც ერთ-ერთი მთავარია საგარეო ვაჭრობის გაზრდისათვის. ექსპორტის შემცირება პირველ რიგში უკავშირდება იმ ფაქტს, რომ ქვეყანაში ადგილობრივი წარმოება არ არის განვითარებული, ანუ ადგილობრივი წარმოება პრაქტიკულად ვერ უზრუნველყოფს ადგილობრივ ბაზრის მოთხოვნილებასაც და ეს აისახება ექსპორტზე. საჭიროა გარკვეულწილად რაღაცა რადიკალური ცვლილებები, საჭიროა გარკვეულწილად ადგილობრივი წარმოების ამუშავება და დაინტერესება, ხელშეწყობა ადგილობრივი წარმოებისა, რათა მათ შეიძლება მეტი რაოდენობის საექსპორტო პროდუქცია აწარმოონ.